ლეობრი ვიარე თუ ცოტა ვიარე სულწად საქართველოს შემოვიარე იმე რომ ჩავეხუნდე ქართლში ჩავიბინე ხეთის პარულში ლამის ჩამზე გულში ჩავიკარი ცხეთა და ბარიცია ესა სიმდიძია რამხელა განძია ყაზბეგის ბულები გული გამინათა სიცოცხლის პარულ ჩემი წვილი რაჭა სანაც და ხევსურეთ სუფეხით დავილი თერგის მას ავხვები დარიას ჩავიბი მერე დაუბრუნდები თვლის შამახი ხელგაშლილებს დაბა გორგასის ქალაქი ხარი არ მინახავს სამეგრელოსთანა ისმის ტკბილი ჰანგი ოდოიონანა ყოვაც ლამპრადენთე ყოვაც გაგვახარე დიდო კონსტანტინას მშობლიურო მხარე ხიდის თავში მოდით მოუთმელად გელით ყველა პოეტია ყველა თმილად ხერის აქ უწევდნენ აკვანს აქ უმღერდნენ ნანას საქართველოს შვილებს ნუთარსა და ანას სიმართლე რომ გითხრით ეს და საწყენია თუ ვინმეს გინახავთ გურია გამთენიას სიცოცხლე ხალისია უჩქებთ ეს გურია იხილეთ ბახმაროდე აბძანდით სურებში რახელმა დარკგო და რახელმა გაგაშენ ნაცნარი ფიჭნარი როგორ დაამშენა ჩემი დაბლად შოკაკომთიშარა ჩემი ნაორდა ჩემი ნაკოშკარა ღმერთო გამიმრავლე ხალხი სასახელო შიდი ძილი მიეც დედა საქართველო ამდენ სიხარულთან დარგვიცთან მავს ერთი ღმერთო დამიბრუნა ჩემი აფხაზეთი ბევრი ვიარე თუ ცოტა ვიარე სუმთლად საქართველო შემოვიარე ისმი შაშვის წონა თუ ყალობა დედის ჩემთვის ყველა ხეთო ქცია დედის ოჩა! ბრავო!